ეთერშია კომუნიკატორი, ჩვენ დაახლოებით კიდე 20 წუთი, 22 წუთი გვაქვს დარჩენილი იმისათვის, რომ ერთმანეთს გავესაუბროთ. ტელეფონის ნომერი შეგახსენებთ 2930. ინტერნეტში კომუნიკატორი G არის ჩვენი მისამართი და რასაკვირველია დაგვიმატეთ Facebook-ზე www.facebook.com/communicatoria ჩვენი მისამართი, ასე რომ დაგვიმატეთ აუცილებლად. ახლა კი რაც შეეხება იმ თემებს, რომლებზეც ჩვენი კვლევითი ჯგუფი მუშაობდა, რა გამოვიკვლიეთ ამას ნასესებად? პირველ რიგში უნდა დავიწყო ესეთი საინტერესო ამბით. ჩვენ სანამ საუბრობთ თანამედროვე ხელოვნებაზე, დარეკა გოგონამ ვაინიდან, რომელმაც ითხოვა ეთერში გამოშვება, ეთერში ვერ გამოუშვეს სამწუხაროდ, თუმცა მისი თხოვნა ჩავიწერეთ. გოგონა ვაინიდან ოჯახის შექმნის მიზნით ეძებს თბილისელ ბიჭს. ჩვენ მისი კონტაქტი გვაქვს. იმ შემთხვევაში თუ ვინმე თბილისელ ელბიჩს დაინტერესებს ეს გოგონა, შეგვიძლია მივცეთ მისი. ესე იგი, უკვე მაკეთ მივდივარ, ხო? მე ვიცოდი, რომ ეს ფორმატი უკვე დაგებოდა ჩვენი დღის ეს რიგი. არმატებს გისურვებ, ნასტასია. Facebook-სა უნდა დავტო, მე მგონი, იმიტომ რომ ხო, ხო, გამოსავალი ხო, ხო, გამოგვიგზავნა, გვითხრა, ანუ როგორ უნდა მოწებო. კი, Facebook-ის მურლიც გვაქვს, ტელეფონის ნომერიც გვაქვს, მოკლედ თუ ვინმეს დაინტერესებს, ოჯახის შექმნის მიზნით გოგონა. ეს იყო ჩემი კარიერის. მე ვიცოდი, რომ შედელოდებოდი ამ გადაცემისგან, ამას ამიტომ ესეთი მაყოფილები თი ვანახეთ დღეს ფაქტიურად ქუთაისში რა როგორ ხდება, ანუ იმერეთში ერთობა ეს ტრენდია. მე მგონი თვითონ უნდა გარისკოს და მოიტაცოს ვინც უნდა, ვინმე თბილისს ეგ იგი ჩემ გოგოებს ვიძე. ჯერ არ ყავს დაპოვნი და რო იპოვის, მაგრამ შეიძლება მოიტაცოს კიდეც, არ ვიცი. ჯერ ძებნის პროცესში. ძალიან რუბრიკად ხوار დავიწყე. ძებნაში გჭირდება. ის ეძებს მას. ძებნაში ჭირდება დახმარება. ხო, სადაც გამგები გაიგებს გოგს, რატომაც არ. კარგი. მოკლედ ამ დემოგრაფიული პრობლემების გადასაჭრელად. დემოგრაფიული პრობლემების გადასაჭრელად. რა შეეხება კიდევ ერთ გამოხმაურებას, რაც მაქვს, ანუ ეს ზარი არ გასულა ეთერში, თუმცა დაგვირეკა ადამიანმა, რომელიც მუშაობდა საბავშვო ბაღში, გამოუშვეს იმ მიზნით, რომ მისი შტატი დაიხურა. გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს შტატი განახლდა, თუმცა მას აღარ დაუწყია მუშაობა. ამ შემთხვევაში მოქალაქემ უნდა მიმართოს საიას, ეს არის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, რომელსაც აქვს მსგავს თავებთან, მსგავს შემთხვევებში მუშაობის გამოცდილება, უნდა მიიტანოს თავისი შრომითი ხელშეკრულება და განთავისუფლების ბრძანება, იქ გაუწევენ უფასო კონსულტაციას, იურიდიულ კონსულტაციას და გაარკვევენ რამდენად სამართლიანად მოხდა მისი განთავისუფლება და აქვს თუ არა რაიმე რესურსი აღდგენის. ჩვენ ამ ხალბატონს ვესაუბრეთ უბრალოდ ეთერშიც, ვამბობ კიდე ერთხელ, ვინმე შეიძლება მსგავსი პრობლემა ქონდეს და იმიტომ ვაცხადებთ ეთერში. ხალბატონმა ბრძანა, რომ მას არ აქვს შრომითი ხელშეკრულება, რაც გამორიცხულია, რაც არ უნდა დიდი ხნის წინ იყოს ეს ადამიანი აყვანილის რაიმე ხელშეკრულება ექნება და თუნდაც არ ქონდეს ასეთ დავებზეც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას შეუძლია მიმართოს. კიდევ ერთი ზარი ქონდა, ეს უკვე გავიდა პარასკევს ეთერში, მეზობელთან დაკავშირებით გვირეკავდა, ხუთი შვილის მამაა, ბინაში ცხოვრობს ხრასული და ანუ სოციალური დაუცველი სტატუსი არ ქონდა. ამასთან დაკავშირებით ქულების დათვლის სისტემა იცვლება, როგორც ჩანს, სწორედ იმიტომ, რომ ესეთი ზარი ჩვენთანაც არაერთი შემოდის და ზოგადად ეს პრობლემა იყო. კი, ხელახლა უნდა შეიტანოს განაცხადი სტატუსის ცვლილებაზე. სოციალური მომსახურების სააგენტოა ის სააგენტო, რომელსაც ეკისრება ვალდებულება სოციალური სტატუსის მინიჭება არ მინიჭებასთან დაკავშირებით და მოკლედ ამ კონკრეტულ ადამიანს ჩვენ მივეცით ხელხაზის ნომერი. იმ შემთხვევაში თუ ვინმეს ჩვენი მაყურებლები და მსგავსი პრობლემა ექნება, სოციალური მომსახურების სააგენტოს უნდა მიმართონ. კიდევ ერთი გამოხმაურება რაც ქონდა, 76 წლის პენსიონერმა დაგვირეკა, რომელიც რეპრესირებულთა ოჯახიდან არის, წლების წინ მიიღო ერთჯერადად დახმარება რეპრესირებულობის გამო 260 ლარი და ამბობს, რომ წელს შემოვიდა ახალი კანონი ესეთი ოჯახებისთვის 1500 ლარი დახმარების შესახებო. მარტო ხელაა, ძალიან უჭირს როგორც ფინანსურად, ასევე ინფორმაციის მოძიება და გთხოვა, რომ გაგვერკვია რა ხდებოდა. ამასთან დაკავშირებით გავარკვიეთ და აღმოჩნდა, რომ არა რეპრესირებულ ულთა ოჯახის წევრებს, არამედ საბრძოლო ვითარებაში დაღუპულთა ოჯახის წევრებს ეხმარებიან მართლაც 1500 ლარით და სამწუხაროდ ამ ქალბატონს და რეპრესირებულ ოჯახებს არ ეხმარებიან. რეპრესირებულ ოჯახებს ეს ერთჯერადად მიიღეს გარკვეული დახმარება, ხო, ანუ პერიოდული არ არის და ახალი კანონის შემდეგაც არაფერი, ანუ არაფერი არ შეცვლილა რა, ახალი დახმარება არ ემატებათ და გთხოვა ასევე, ესეც პარასკევს ეთერში იყო ეს ბიჭი კოტე,
რომელსაც სურდა ადგილობრივი თვითმმართველობის მოხელეთა კონკურსში მონაწილეობის მიღება და ამ კონკურსისთვის მომზადება. გავარკვიეთ, რომ ესეთი ცენტრი არის თბილისში, ევროპული აკადემიური ცენტრი, ესე ქვია ამ ცენტრს. ტელეფონის ნომერი არის 2-23-82-14. იმ შემთხვევაში, თუ ვინმეს მსგავსი დილემა აქვს, ანუ უნდა ადგილობრივი თვითმმართველობის მოხელეთა კონკურსში მიღება, მონაწილეობის მიღება და ამისთვის მომზადება ჭირდება სადმე რომელიმე ცენტრში, ეს ნომერი მისთვისაც სასარგებლო იქნება. კი, გავიმეორებ, 2-23-82-14. ეს ინფორმაცია ჩვენ გვაქვს, ბაზაშიც გვაქვს, თუ ვინმეს დაჭირდება, შეუძლია დაგვირეკონ და შემდგომ უკვე მივაწვით და სატელეფონო ხაზზე ამ ინფორმაციას, ნუ უბრალოდ ეთერში აღარ გავაჟღერებ. მეგობრებო, ეს არის და ეს რაც ჩვენ მოკვლევითმა ჯგუფმა გააკეთა. კარგად ვიმუშავეთ. მე შეგახსენებ, მეგობრებო, რომ ჩვენ ფაქტიურად 8 საათის შემდეგ არა გვაქვს საშუალება რომ გიპასუხოთ ზოგჯერ ზარებზე, ამიტომ ყველაზე მარტივია მაინც Facebook-ი, ან დაიწყეთ სადღაც 3 საათიდან დღის მანძილზე უკვე აქ არის ჯგუფი რომელიც მუშაობს და ავტომოპასუხო ყველაზე მნიშვნელოვანი რა საკვირველი არ დაიბნეთ, ავტომოპასუხე გვაქვს ჩართული და თუ ვთქვათ რამე სურვილი გაქვთ ან კითხვა გაქვთ, დაგვიტოვეთ თქვენი გზავნილი ავტომოპასუხეზე მოვანი შეტყობინება და რა საკვირველია ჩვენი ოპერატორი დაგიკავშირდება. ანუ ტელეფონის ნომერი უნდა დატოვოთ. მე მგონი ახლა. კი ბატონო. გისმენთ? ალო. გამარჯობა. გამარჯობა, გენათქვით. გისმენთ, ალბათ. ავანტყოფი ვარ, ლოგინში ვიწევარ და უნდა დაგელაპარაკოთ ჩემ თემაზე. დიახ, გისმენთ, ალბათ. თემაზე თქვენ უნდა მოგძანდეთ და შეისწავლოთ, თუ მე უნდა გითხრათ თემაზე. გითხარით, რა შეიძლება მოკლედ მოგვიწევით რა. მოკლედ იატრი ჩვილო. მე ვარ 4 წელი ლოგინათ ავწევარ, ფეხზე ვერ ვდგები. დიახ. ის განმავლობაში ვკარგავდი გონებასა ვკარგავდი და გული მიწუხდებოდა. მე ვონა რომ გაზი მწამლიდა, თურმე გემოგლობინი დამცემი იყო ცუდი კვებისაგან, ნამდგინდა ანიმია. ყველაფერი კუჭის წყლული აღმომიჩინეს, როცა მე მიყვანეს სამწუხაროდ თოდოს ინსტიტუტის ეზოში წარიქეცი, იქადა იქიდან გადამართინეს. 28 გემოგლობინი მქონდა მარტო და ექიმმა მითხრა რომ ამ გემოგლობინით ადამიანი კვდებო. ქალბატონო, 20 მადლობა ღმერთ, ცოტხალი მოგიყვანეს. მის შემდეგ მე ფეხზე ვერ დამწარვარ. მარტო ცხოვრობთ, ქალბატონო? ალო. მარტო ცხოვრობთ? ბატონო? მარტო ცხოვრობთ? არა, მარტო არა ვარ. ბიჭი მყავს, მაგრამ ბიჭი არის თოლშვილიანი, უკიდურესად გაპირებული პატარაობიდან мама 10 წელი აღარ ეყავს და თავის თოლშვილს ვერაძის ხელფაზე მუშაობს მარტო და მე კიდე პენსიაზე წამლებს ვერ ვყიდულობ გენათვალე და კვება მინდა და გაზრდელებული კვება მითხრეს და ცუდი კვებისაგან სიცხე ნაკლებობა მაგდა, 1000 ავადობა მაგდა. თუ ყველაფერი, თუ ყველაფერი კეთილი, ქალბატონო, მითხარით რა ასაკის ბრძანდებით, უნდა გკითხოთ საწყო. აი დღეს ამან დაავადების დღე და სულ ვიცხოვრობ დაავადების დღეს, მადლობ. გილოცავთ, ქალბატონო. ჯანმრთელობას გისურვებთ უპირველეს ყოვლისა. მადლობ, ჩილო. 68 წლისა გავხდია ის შვიცაზე ღამის აღმოსვლა. გასაგებ. მოდით ესე გავაკეთოთ ჩვენ ამ ინფორმაციას, აი ახლა ის რაც თქვენ მოყევით, ამას გადავცემთ ჯანდაცვის სამინისტროს. და შევეცდებით გავერკვიოთ რითი შეუძლეთ, რითი შეიძლება დახმარება. მე მინდა გენაცვალე რომ ჩემი წილი მარტო ჩემი წილს ვიტყო როგორც ინვალიდი პირველი ჯგუფისა ვარ. ანუ ნორმალური კვება გჭირდებათ უპირველეს ყოვლისა. ნორმალური კვება მჭირდებათ, გაძლიერებული კვება და მე წელიწადში ვერ ვყიდულობ, კილო ხორცები ვიყიდო და ვიკვებ. გასაგები. კეთილი. ინვალიდი ვარ, დედის მუცლიდან დაყოლით ორივე ფეხი. კეთილი. მოდით ნახოთ, აბა თუ გამოგვივა რამე ჯანდაცვასთან. კიდევ ერთხელ გილოცავ დაავადების დღეს და მართლა ჯანმრთელობას გისურვებთ უპირველეს. კიდევ ერთი ზარი გვაქვს, თქვენ გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით საჯარო ახსნების მერვე დაწესებულებიდან გიორგი გელაძე. როგორც იცით, უკვე მე-14 დღე არის უვადო მსჯავრდებულები შიმშილობთ მერვე დაწესებულებაში. მე-6 დაწესებულებიდანაც 10 უვადო მსჯავრდებული შემოგვიერთდა და ჩვენთან ერთად იწყებენ შიმშილობას იქაც ბიჭები. როგორც ჩვენ თავიდანვე დავაანონსეთ, ეს აქციები გაგრძელდება და მეტი და მეტი პატიმარი დაგვემატება და ეგრეთ წოდებული თუ გაჭირდა კარუსელზეც გადავა ჯგუფი შიმშილებს, გუფი შეწყვიტავს. მიზანი რა არის თქვენი შიმშილი? რა სიტყვა? ეხლავე აგიხსნით, ეხლავე წლების მანძილზე დისკრიმინაცია, რომელსაც განვიცით უვადო მსჯავრდებულები ჩვენი სამართლებრივი მდგომარეობის ნიშნის გამო, იმიტომ რომ მაგალითად ამნისტიის კანონი, რომელიც გამოიცა 2012 წელს,
ნაწილობრივ თუმთლიანად შეეხო აბსოლუტურად ყველა მსჯავრდებულს, მათ შორის იგივე სისხლის სამართლის საქმეებისათვის მსჯავრდებულ პირებსაც და სულ 570 განსაკუთრებული ძიმე დანაშაულის მსჯავრდებულ პირებს და 1/4-ით შეუმცირდათ სასჯელი, მათ შორის ნათლუხის სპეცოპერაციის მონაწილეებს, შეუმცირდებათ 1/4-ით სასჯელი ზურა ვაზაგაშვილის მკვლელებსაც და სხვებსაც. ჩვენ კი არავითარი შეღავათი არ გაგვიქცია ხელისუფლებამ სამწუხაროდ ერთი დღითაც არ შეგვიმცირა სასჯელი, თუმცა სასამართლომ აღიარა, რომ 1/4-ით უნდა შეგიმცირდეთ სასჯელი, მაგრამ რადგანაც სასჯელის ზედაზღვარი არ არის დაფიქსირებული, ხო, ამიტომ ვერ ვამცირებო. აღმოჩნდა კანონში ხარვეზი. გასაგები, ანუ კაზუსია. თქვენ თქვენთან იყო ვინმე მოსული? არავინ და ზუსტად ამიტომ ბესელია თქვენთან არ იყო მოსული, ქალბატონი ბესელია. ბესელია გუშინ რომ მოვიდა, რომ მომზადა ქალბატონი ეკა, შეხვდა სხვა მსჯავრდებულებს, ვინც ვადიან სასჯელებზე არიან, ან ბოლომდე არ არიან ჯერ გასამართლებული ბრალდებულებს, უვადო მსჯავრდებულებს არავინ არ შეგხვედრია, მიუხედავად იმისა, რომ მივწერეთ და მოვითხოვეთ მოსულა ბატონი დავით უსუფაშვილის ან მანანა კობახიძის, მოვიწვიეთ მრჩეველი პრემიერ-მინისტრის იურიდიულ საკითხებში, პრეზიდენტის მრჩეველი იურიდიულ საკითხებში, არავინ არ მოვიდა, მხოლოდ სახალხო დამცველის აპარატიდან მოგვაქციეს ყურადღება და შეწყალების კომისიის თავმჯდომარე ბატონი ზვიად ქორიძე შეხვდა, მაგრამ კონკრეტული არაფერი გადაწყვეტილებებზე ვერ შევთანხმდით, იმიტომ რომ არ არის არაფერი წინადადება მათი მხრიდან. ეს ერთი და ამ წლების განმავლობაში დისკრიმინაცია ძალიან მინდა გავამახვილო ყურადღება ჟურნალისტურ საკითხთან დაკავშირებით რა. ან ჩვენ ისახე წლების მანძილზე დისკრიმინაციას განვიცდით შეწყალების კომისიიდანაც, ეგრეთ რასახის დისკრიმინაციაზეა და ლაპარაკი რასახის ეს ეხლავე მაგალითად იგივე სახის დანაშაულთათვის ჯავდებული პირებზე, ხო, ვრცელდება როგორც შეწყალება, შეწდება მაგალითად უდოს კომისიის საქმის განხილვები და დაკმაყოფილება, როგორც ამნისტიის კანონის გავრცელდა გადავადება ხდება ავანტყოფობით, მაგრამ უვადო პატიმრების სასჯელის გადავადება არ ხდება. ხა მიგწება აქ რამოდენიმე ადამიანი გაფანტური სკლეროზი აქვს, ბიჭებს კიბო აქვს, ბიჭებს შიციც ბოლოს სტადია აქვს, მაგრამ მათი კომისიაზეც კი არ გადის მათი საბუთები, გესმით რომ გადავადება მოხდეს. დღეს კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი მოხდა, ჩვენ შიმშილობის აქცია როცა დავიწყეთ, მო დეპარტამენტს თხოვეთ, რომ თუ შეიძლება ჩვენთან თქვენი კოლეგა ჟურნალისტი ნინო ზაუტაშვილი დაეშვათ ჩვენთან, რომ გაკეთებულიყო გადაცემა უვადო პატიმრებზე, რომ საზოგადოებას დაენახა, რომ ჩვენც ადამიანები ვართ, ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ, არ ვართ ეს მონსტრები და ვამპირები, როგორც ვიღაცებს წარმოდგენა და ჩვეულებრივი მოქალაქეები ვართ, ძირითადად პირულად ნასამართლები ბიჭები ვართ, ახალგაზრდა ხალხი ვართ, ნუ შეიძლება შეცდა ვიღაცა, ზოგი უდანაშაულოც არის, ზოგი არასწორად არის გასამართლებული და გაეშუქებინა ეს ყველაფერი და ვარი გაგვიცხადეს ხალხო, რომ ჟურნალისტი იქნეს დაშვებული ჩვენთან და გაკეთდეს პოზიტიური გადაცემა, აგვიხსნის, რომ მიზან შეწონილად არ მიგვაჩნიაო. ესე იგი გამოდის უბრუნდებით ძველ რეჟიმს, ხო? ფარავთ ყველაფერს, ოდესაც პატიმრობის კოდექსისა და კონსტიტუციისა ჩვენ უფლება გვაქვს ჩვენის მოთხოვნით მასმედია შეგვდეთ და გავაშუქოთ ყველაფერი, რაც ჩვენს ყოფაცხოვრებას ეხება ხოლმე და მითუმეტეს ახლა რესოციალიზაცია, რეაბილიტაციის პროგრამები დაინერგა, კომპიუტერის კურსებს გავდივართ, უცხოენების შესწავლას ვიწყებ, ჩვენი მოთხოვნით გაკეთდა ეს ყველაფერი. პატიმრებმა მოვითხოვეთ ეს და მიუხედავად ამისა ჟურნალისტის დაშვებაზე ჩვენთან გაგვიცხადეს, ვარ ეს კიდევ ერთი დისკრიმინაცია, რატომ? იმიტომ რომ თუ ქალთა დაწესებულებაში ან ეგრეთ წოდებულ ზონებში უშვებენ ჟურნალისტებს და აღებინებენ გადახრებას, ხო, ჩვენ რატო გმალავენ საზოგადოებით და რატო ერიდებათ ჩვენი არატოაშილიათ, ხო? ნუ უკვე ფაქტიურად ისე გამოვიდა, რომ აღარ გმალავენ. მე მაინტერესებს კონკრეტულად თქვენ რატო მხართ მანდ? კონკრეტულად მე ხო შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი თანამშრომელია 97 წელს აზერბაიჯანში შემოთხვა შენ დანაშაული და იქიდანა ვარ გასამართლებული არაკანონიერად უვადოდ და გადმოყვანილი ვარ მე 2011 წელს ვარ ექსტრადირებული. იმიტომ რომ საკმაოდ კარგად ხართ ინფორმირებული, ანუ თქვენ ხართ წარმომადგენელი ამ ჯგუფის. მე იურისტი ვარ განათლები თვითონ, რომ იცოდეთ და ჩემი არის ეს ამინისტიის კანონზე დარღვევები და ისინი მოძებნილი და საერთოდ ორგანიზებას და რაღაცას ხელმძღვანელობას უწევ ამ საკითხებს აქაც ბაქოშიც და მიცნობენ ახლა მასმედია შეც კარგად და არასამთავრობოების კეთილი. მოდით კიდევ ერთხელ, ესე იგი თქვენი ადრესატები ვინ არიან, გაიმეორეთ ეს პირდაპირ ეთერში. ბატონი დავით და ჩვენ გადავაგზავნეთ. ბატონი დავით უსუფაშვილი, ბატონი ირაკლი ღარებაშვილს მიმართეთ, ასევე სახალხო დამცველმა მხარდაჭერა მიმართეთ და აღმოგვიჩინა, მაგრამ პრეზიდენტთანაც აქვს თავისებურად თხოვნა, რომ თუ შეიძლება, რომ მისცეს დავალება შეწყალების კომისიას, რომ თუ კი უვადო პატიმრები აკმაყოფილებენ კრიტერიუმებს, იქნეს მათი საკითხების განხილული შეწყალებისთვის და გადაწყვეს მათი თემები. ასევე ამნისტიის ხარვეზი რო აღმოფხვას პარლამენტმა ბატონ დავით უსუფაშვილს მიტო მიმართეთ, რომ მისი ხელმოწერა ამ ამნისტიის კანონზე და
რაკი სასამართლო აღიარა ეს ფაქტი, რომ ჩვენი სასჯელი 1/4-ით უნდა შემცირებულიყო, არ შეიძლება ხო დემოკრატიულ ქვეყანაში, რომ სასამართლო მიიღოს ვერდიქტი კანონმდებლის მიღებულ კანონთან დაკავშირებით და ის ვერდიქტი არ აღსრულდეს. როგორ შეიძლება 1/4-ით შემცირდეს სასჯელი და დარჩეს იგივე? არითმეტიკა არ შეიძლება კანონის უზენაესობის გასაგებია, ლოგიკა ამაში არ არის. კეთილი, მოდით ესე გავაკეთოთ, ჩვენ ახლა ადრესატები დავასახელეთ, ამას ჩვენ რასაკვირველი ახლა გადაუგზავნით ამ ვიდეოს, რომელსაც ახლა იწერება ფაქტიურად. მეთხოვნა მექნება, რომ თუ გექნება საშუალება, რომ შეგვატყობინოთ რამდენიმე დღის მანძილზე რამე რეაქცია, რეაგირება მოახდინეს თუ არა და ნუ ყოველ შემთხვევაში კავშირში ვიყოთ ერთმანეთთან და ხუჩა მაპატიეთ, ხუჩაბას პირველ საათზე აქცია გვაქვს თბილისში მთავრობის კანცელარიასთან და ბათუმში დაგეგმილი მთავრობის საერთა ჩვენი მხარდამჭერები ნათესავები აქცია, ანუ მხარდამჭერები აქცია ნათესავები იღებენ მონაწილეობას. ის ნათესავები, მშობლები, ოჯახის წევრები, მხარდამჭერები როგორ ჩაშან, ასევე წესვე შეიკრიბებიან, თუ რამე ამას შედეგები მოყვება, თუ არა პერმანენტულად ეს აქციები გაგრძელდება, მე ქუთაისში შევიკრიბებით პარლამენტთან და ასე შემდეგ, იმიტომ რომ არ შეიძლება რა მართაც ერთი ადამიანი ვარ, სულ უვადო მჯავრდებული სამი ქალბატონი აქიდან ხო მაინდამაინც იმის გულიზე რომ უვადო გვაქვს სასჯელი შეფარდებული და სასჯელი შეფარდებული არის ზუსტად იმ მოსამართლეების მიერ რომელ მოსამართლეებსაც უკანონო განაჩენები გამოქონდათ წინა წლებში და ეს საჯაროთა გვაქვს აღიარებული საქართველოს საზოგადოებას ხო გასაგებია ნუ იმედი გვაქვს რომ არ დაგჭირდებათ რადიკალური ნაბიჯების გადადგმა და ისე მოგვარდება ეს ამბავი ყოველ შემთხვევაში კავშირი ვიქონიოთ ერთმანეთთან და